მიხსენე მტერთა ჩემთაგან უფალო რამე თუ შენ შეგევედრე მასწავე მე რათა ვყონება შენი რამე თუ შენ ხარ ღმერთი ჩემი სული შენი სახიერი მიწყოდეს მე ქვეყანასა წფელსა სახელისა შენისათვის უფალო მაცხონო მე და სიმართლითა შენითა გამოიყვანო ჭირისაგან სული ჩემი და წყალობითა შენითა მოსწნე მტერნი ჩემი და წარწმინდე ყოველნი მაჭირებელნი სულისა ჩემისანი რამე თუ მე მონა შენი ვარ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსაც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და ღმერთი უფალი და გამოგვიჩნდა ჩვენ კურთხეულარს მომავალი სახელითა უფლისათა. აუარებდით უფალსა რამე თუ კეთილ რამე თუ უკუნისამდე არც წყალობა მისი. ღმერთი უფალი და გამოგვიჩნდა ჩვენ კურთხეულარს მომავალი სახელითა უფლისათა. ყოველი თესლები გარემო მადგეს მე და სახელითა უფლისათა ვერეოდი მათ. ღმერთი უფალი და გამოგვიჩნდა ჩვენ კურთხეულარს მომავალი სახელითა უფლისათა. არა მოკვდე არამედ ცხონდე და განსკვნე მე საქმენი უფლისანი. ღმერთი უფალი და გამოგვიჩნდა ჩვენ კურთხეულარს მომავალი სახელითა უფლისათა. ლოდი რომელი შეურაცხყვეს მაშენებელთა ესე იქნა თავკიდეთა. უფლისა მიერ იყო ესე და არ საკვირველო წინაშე თვალთა ჩვენთა. მოწამე მან შენ მან უფალო, ღვაწსა შინა თვისა გვირგვინი მოიგეს უხსნელებისა შენ მიერ ღვთისა ჩვენისა რამე თუ აქმდათ მათ შენ მიერ ძალი და მძლავრი დაამხვეს და შემოსვეს კერპთა იგივე უძლურებადი მისითა მეოხებითა ქრისტე ღმერთო აცხოვნე სულნი ჩვენი ტყვეთაგან მან თავისუფლებელო და გლახაკთა ხელისამპყრობელო სნეულთა მკურნალო და მეფეთეო უძლეველო წინამბრძოლო ღვაწლით შემოსილო დიდო მოწამეო გიორგი მევედრე ქრისტესა ღმერთსა შეწყალებად სულთა ჩვენთათვის. დიდება მამასა და ძმესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. არასა და დავზდუნეთ ღვთისმშობელო ძლიერებათა შენთა ქებად უღირსნი ესე მონანი შენი რამე თუ არა თუმცა შენ გფარევდი ოხითა შენიცა ვინცასა და მიხსენ ჩვენ ესოთენთა ჭირთაგან ანუ ვინცა მიცნა ჩვენ აქამომდე მფლობელად არასა და განგეშორნე ჩვენ დედოფალო კურთხეულო რამე თუ შენ იხსნი სულთა ჩვენთა ყოველთა განსაცდელთაგან მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უშულოება ჩემი უფროს განბანე მე უშულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე რამე თუ უშულოება ჩემი მე უწყი და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ რათა არა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლო ჟასა შენცა რამე თუ ესე რა უშულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვამედე და მან ჩემმან რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე უჩინონი და დაფარულნი სიბრძნისა შენისანი გამომიცხადენ მე მასხურო მე უსუფითა და გამწმინდე მე განბანო მე და უფრო ის თოვლისა გამსპეტაქმე მასმინო მე გალობა და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველნი უშულოებანი ჩემნი ახოცენ გულიწმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სულიწფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან მომეცმე სიხარული მაცხოარებისა შენისა და სულითა მთავრობისა და დამამტკიცე მე ვასწავლნე უჟულოთა გზანი შენი და უღვთონი შენ და მოიქცენ მიხსენ მე სისხლთაგან ღმერთო ღმერთო ცხოვრებისა ჩემისა უიხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს გებულებასა შენსა რამე თუ უკეთ თუმცა გენება მსხვერპლი შემცა მეწირა არამედ საკვერთხი არ აქდეს მსხვერპლისა არ სული შემოსული გული შემოსული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხოს კეთილი უყა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღაშენენ ზღუდენ იერუსალიმისანი მაშინ ქდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოლა დასაწოლნი მაშინ შესწირდნენ საკურთხეველსა შენსა ზედაზვარაკნი. უგალობდით უფალსა რამე თუ განიყვანა ერითვისი სხვასა მას მეწამულსა მას მხოლოსა რომელიცა დიდებულ არს წმინდანო 100,000 მოწამენო ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის წინაშე წმინდისა სამებისა ბრწყინავ ღვთისშვენიერად გვირგვინითა ქრისტეს მოწამეო გევედრებით გლახაკნი ესე წმინდანო 100,000 მოწამენო ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის მადლითა სულისა წმინდისათა განათლებულო წმინდათა ანგელოზთა შორის გამწყინვებულო მადლითა მეოხებითა შენისათა შემეციე მედრებელთა დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა იხარებს სული შენი წმინდათა მოციქულთათანა გვირგვინო მოწამეთაო დიდო მოწამეო გიორგი. სიხარულსა საუკუნოსა ღირს ყვენ ლოცვითა შენითა და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ დიდებითა დიდებულო ღვთისმფრინვალეო დედოფალო მარიამ წმინდათა მოწამეთა ლოცვითა დიდებისა შენისა ხილვად ღირს მიჩინენ. შენ ხარ დამამტკიცებელი მკვედრებელთა შენთა ქრისტე, შენ ხარ ნათელი დაბნელებულთა და გადიდებს სული ჩემი წმინდაო დიდმო მოწამეო გიორგიე ვედრე ღმერთსა ჩვენთვის ანგელოზთა შორის დიდებულო და კაცთა შორის გებულო ღვაწლისამძლეო ქრისტეს მოწამეო დიდო გიორგი აღიარებთ და გევედრებით შეგვიწყალენ ჩვენ წმინდანო 100,000-ნო მოწამენო ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის თვალშეუდგამისა ნათლისა ბრწყინვალებითა განათლებულო წმინდაო დიდო მოწამეო გიორგი თავადსა იესოს ევედრე შეწყალება ჩვენ და შეგვიწყალენ ჩვენ ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა გევედრებით ისმინე და შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ მერმეცა გევედრებით ღვთივ დაცულისა ერისა ჩვენისა და ყოვლისა მართმორწმუნეთათვის უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ მერმეცა გევედრებით უწმინდესისა და უნედარისა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისა მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსისა ბიჭვინთისა და ცხუ აფხაზეთის მიტროპოლიტისა დიდისა მეუფისა მამისა ჩვენისა ილიესათვის და ყოველთა ქრისტეს მიერ ძმათა ჩვენთათვის უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ მერმეცა ვევედნეთ უფალსა ღმერთსა ჩვენსა რათა შეიწყალოს მონანი და მხევალი ღვთისანი ყოველნი აქ ამ მდგომარენი და მვედრებელნი და ყოველნი ახლობელნი ჩვენი რომელთათვისაც ავლოცულობთ უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ განამრავლე უფალო ჟამნი და წელნი ცხოვრებისა მათისანი და იხსენესენი ყოვლისაგან ჭირისა, რისხვისა და იწროებისა და ყოვლისაგან წყლულებისა, სულისა და ხორცისა და მიუტევე ამათ ყოველი შეცოდებანი მათნი, ნებსითნი და უნებლიეთნი. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. მერმეცა გევედრებით ყოველთა ძმათა და დათა ჩვენთათვის უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. რამე თუ მოწყალე და კაცმოყვარე ღმერთი ხარ და შენ და დიდებას აღვავლენთ მამისა და ძისა და წმინდისა სულისა აწდამარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. სიბრძნით მოხედენ მშვიდობა ყოველთა გასულისაცა შენისათანა. წარდგომა ფსალმუნი დავითისა საკვირველ არს ღმერთი წმიდათა შორის მისთა ღმერთი ისრაელისა. საკვირველ არს ღმერთი წმინდათა შორის მისთა ღმერთი ისრაელისა. იქადიან წმინდანი დიდებითა თვისითა და იხარებდნენ სარეცელთა ზედა მათსა. საკვირველ არს ღმერთი წმინდათა შორის მისთა ღმერთი ისრაელისა. საკვირველ არს ღმერთი წმინდათა შორის მისთა ღმერთი ისრაელისა. უფლისა მიმართ ვილოცოთ უფალო შეგვიწყალე. რამე თუ წმინდა ხარ ღმერთო ჩვენო და შენ და დიდებას აღვავლენთ მამისა და ძისა და წმინდისა სულისა აწდამარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ყოველი სული აქებდით უფალსა. ყოველი სული აქებდით უფალსა. აქებდით ღმერთსა უფალსაცათა განაქებდით მას მაღალთა შინა. ყოველი სული აქებდით უფალსა. ყოველი სული აქებდით უფალსა. პირს ყოფა ჩვენ და სმენა წმინდისა სახარებისა უფალსა ღმერთსა ჩვენსა ვევედრნით. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. სიბრძნით აღემართენი და ისმინე წმინდა სახარება მშვიდობა ყოველთა. და სულისაცა შენისათანა. ათესაგან წმინდისა სახარებისა საკითხავი. დიდება შენ და უფალო, დიდება შენ და. ჰქვა უფალმა თვისთა მოწაფეთა, აჰა მე მიგავლინებ თქვენ ვითარცა ცხვრებს გელთა შორის იყავით უკვე მეცნიერნი ვითარცა გველნი და უმანკორნი ვითარცა ტრედნი ეგრძალენით კაცთაგან რამე თუ მიგცემენ თქვენ კრებულსა შორის შესაკრებელთა მათთა გტანჯვიდნენ თქვენ და წინაშე მათთა და მეფეთა მიგიყვანენ თქვენ ჩემი და გულისთვის ჩემ და დასამოწმებლად მათ წინაშე და წარმართა წინაშე და რა ჟამს მიგცენ თქვენ მუზრუნავთ ვითარ ანუ რა იტყოდით რამე თუ არა თქვენ იყვნეთ მეტყველნი არამედ სული მამისა თქვენისა რომელი იტყოდის თქვენ შორის რამე თუ მისცეს ძმა მან ძმა სიკვდილა და მამა მან შვილი და აღზრდებიან შვილნი მამა დედათა ზედა და მოკვლიდნენ მათ და იყვნენ თქვენ მოძულებელ ყოველთაგან სახელისა ჩემისათვის, ხოლო რომელმან დაითმინოს სრულიად, იგი გადარჩეს. დიდება შენ და უფალო, დიდება შენ და. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა მეოხებითა წმინდათა ასიათას და მოწათემეთა მოწყალეო ახოცენ ცოდვათა ჩვენთა სიმრავლენი აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მეოხებითა დიდმოწამისა გიორგისათა მოწყალეო ახოცენ ცოდვათა ჩვენთა სიმრავლენი მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უშულოება ჩემი და შემიწყალე მე ღმერთო. მუგულებელს გულმოდგინე დვედრებასა ჩვენ სამეუფეო რომელნი ესე გევედრებით მოწამეთა შუამდგომელობით რამე თუ მათ სახელისა შენისათვის წმინდისა სრულიად დაითმინეს ტანჯვანი არამედ ოხითა მათითა შეგვიწყალენ და აცხონენ ჩვენ ღმერთო. აცხონე ღმერთო ერი შენი და აკურთხე სამკვიდრებელი შენი მოხედე სოფელსა შენსა წყალობითა და მოწყალებითა აღამაღლე ქრისტიანეთა მართლმადიდებელთა და გარდამოავლინენ ჩვენზე და მდიდარნი წყალობანი შენი მეოხებითა ყველა წმინდისა დედოფლისა ჩვენისა ღვთისმშობელისა და მარადის ქალწულისა მარიამისა და ძლიერებითა პატიოსნისა და ცხოველსმყოფელისა ჯვარისათა მეოხებითა პატიოსანთა უსხეულოთა ზეთისა ძალთა და პატიოსნისა დიდებულისა წინასწარმეტყველისა წინამორბედისა და ნათლის მცემელისა იოანესა და წმინდათა დიდებულთა და ღოლათქებულთა მოციქულთა წმინდათა შორის მამათა ჩვენთა და მსოფლიოთა დიდთა მოძღვართა და მღვდელმთავართა ბასილი დიდისა გრიგორი ღვთისმეტყველისა და იოანე ოქროპირისა და წმინდათა შორის მამისა ჩვენისა ნიკოლოზ მინროლუკიის მთავარეპისკოპოსისა და საკვირველთმოქმედისა და წმინდათა დიდებულთა და ღვაწლის მძლეთა მოწამეთა ღირსთა და ღმერთშემოსილთა მამათა ჩვენთა და ღირსისა დედისა ჩვენისა მოციქულთა სორისა ქალწულისა ნინოსითა წმინდათა და მართალთა მშობელთა ღვთისათა იოაკიმ და ანასითა და წმინდისა დიდმოწამისა გიორგისისათა და ასიათასთა მოწამეთა და ყოველთა წმინდათა შენთათა გევედრებით შენ მრავალმოწყალეო ღმერთო შეისმინე ჩვენ ცოდვილთა ვედრება და შეგვიწყალენ ჩვენ. უფალო შეგვიწყალენ, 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 უფალო შეგვიწყალენ. წყალობითა და მოწყალებითა და კაცთმოყვარეებითა მხოლოდ ჩობილისა ძისა შენისა და რომლისა თანა კურთხეულ ხარ თანა ყოვლადწმიდით სახიერი და ცხოველსყოფელი ცული შენი თუ რთაც დამარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ყრმანი ებრაელნი სახუმილსა შინა ავიდოდეს ცეცხლსაზე და კადნიერებით შეცროლნი ღაღადებდეს და იტყოდეს კურთხეულ ხარ შენ უფალო ღმერთო უკუნისამდე წმინდანო 100,000-ნო მოწამენო ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის ღვარდი ღვთისმშვენიერად აყვავებულო მეწამულად სისხლითა გამრწკვნებულო ქრისტეს დიდო მოწამეო გიორგი ვადიდებთ ღვაწლსა შენსა და ვევედრებით სახელსა შენსა შეგვიწყალენ ჩვენ წმინდანო 100,000-ნო მოწამენო ევედრენით ღმერთსა ჩვენთვის იდიდება ღირსად გალობითა ეკლესიასა შინა ღვთისბრწყინვალედ აყვავებული ხარ სამოთხესა შინა გევედრებით მომიხსენენ წინაშე ქრისტესა რომლისა სურვილითა სისხლი დასთხიეს სანატრელო დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. თვალისა უთქვილოსო მანანაო საწადელო მარიამ უბიძო იესო თბილისაგან ითხოვე ჩვენისა შეერთება ჩვენი მოწამეთა თანა ღვთისმშობლად აღიარებთ რომელნი შენ მიერ ვიხსენით გავწლო და უბიძო გუნდთა თანა ზეცისა და შენ დაუცხრომელად გადიდებთ წმინდანო 100,000-ნო მოწამენო ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის უაღრეს ბუნებისა იღვაწე ქრისტეს მოწამეო დიდო გიორგი ამისთვის უმაღლეს ცადასა აღამაღლა უფალმან რომლისა წინაშე იშვებ გვირგვინითა მას ევედრე სანატრელო ჩვენ უღირსთათვის უგალობ უფალსა ანგელოზთა თანა შეერთებული წმინდაო მოწამეო დიდო გიორგი უხვად მომნიჭებელისა წყალობისასა ევედრე რაითა ღირს ჩვენ სმენად გალობისა მის საწადელისა უღელი ტკბილი ქრისტესი შეითქმე ყველად სანატრელო მოწამეო დიდო გიორგი გევედრებით უღირსნი მონანი უფლისაგან მტერთასაგან მან თავისუფლენ ჩვენ უბადრუკნი ესე უშვენიერესო მთვარისა და უპოვარესო სამყაროისა წმინდაო დიდო მოწამეო გიორგი სურვილით მადიდებელნი შენი განმანათლენ რაითა უფრო ის გავიხილეთ დიდება შენი წმინდაო ღმერთო წმინდაო ძლიერო წმინდაო კვდაო შეგვიწყალენ ჩვენ წმინდაო ღმერთო წმინდაო ძლიერო წმინდაო კვდაო შეგვიწყალენ ჩვენ წმინდაო ღმერთო წმინდაო ძლიერო წმინდაო კვდაო შეგვიწყალენ ჩვენ ყოვლა წმინდაო სამებაო შეგვიწყალენ ჩვენ უფალო გვიხსენ და გვილხინე ცოდვათა ჩვენთაგან მეუფეო შეგვინდე უჟულოებანი ჩვენი წმინდაო მოიხილე და განკურნენ უძლურებანი ჩვენი სახელისა შენისათვის უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ერთად თქვათ მამაო ჩვენო ყველა მამაო ჩვენო რომელი ხარ ცათა შინა წმინდა იყავ სახელი შენი მოვედინ სუფევა შენი იყავ ნება შენი ვითაცა ცათა შინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი ვითარცა ჩვენ მიუტევებ თანამდებთა მათ ჩვენთან განუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან რამე თუ შენი არ სუფევა ძალი და დიდება მამისა და ძისა და წმინდისა სულისა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. შეგვიწყალენ ჩვენ ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა გევედრებით ისმინე და შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ მერმეცა გევედრებით მოწყალებისა სიცოცხლისა მშვიდობისა სიმართლისა დღეგრძელობისა მყუდროებისა განათლებისა ცხოვრებისა შეწევნისა შენდობისა და ცოდვათა მიტევებისათვის ყოველთა საქართველოს შვილთა და ჩვენი საეკლესიისა რაითა დაიცვას უფალმა ღმერთმა ჩვენმა სამეუფო ქალაქი ესე ჩვენი და წმინდა ესე მონასტერი და ერი ჩვენი და ყოველი სოფელი სიყმილისაგან სვრისა, ძვრისა, ცეცხლისა, მახვილისა, ზედა მოსვლისაგან უცხო თესლასა და ყოლისაგან ბოროტისა, რათა მოწყალე გვექნეს ჩვენ ღმერთი კეთილად დგომისათვის სახიერებითა და კაცთმოყვარებითა თვისითა და გარეწარაქციოს რის სხვა მარადის ჩვენზე და მომავალი და გვიხსნეს ჩვენ სამართლად ჩვენზე და მოწენულისა რისხვისაგან და შეგვიწყალნეს ჩვენ უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. შეისმინე ჩვენი ღმერთო მაცხოვარო ჩვენო სასო ყოველთა კიდეთა ქვეყანისათაო და რომელნი არიან სხვათაშინა შორს და ცასაშინა და ტყვეობასაშინა და მხინებელ და მოწყალე ექმენ შეცოდებათა ჩვენთა და შეგვიწყალენ ჩვენ რამე თუ მოწყალე და კაცთმოყვარე ღმერთი ხარ და შენ დადიდებასა აღვავლენთ მამისა და ძისა და წმიდისა სულისა არც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ოი ყოვლა დიდებულო ღვთივგვირგვინოსანო მოწამენო და დიდო მოწამეო გიორგი ანგელოსთა თანაშეერთებულო მოციქულთა თანაპატივცემულო მოწაფეთა სრულებაო მამათა დიდებაო ქალწულთა შვენიერებაო მვედრებელთა შენთა მსწრაფშემწეო თხოვნელთა აღმსრულებელო და წყალობისა მონიჭებელო ოი ყოვლად ბრწყინვალეო ქრისტეს მოწამენო ბრწყინვალებითა ელვარებითა სიწმინდისა თქვენისათა განაბრწყინეთ ღვთივდაცული ერი ჩვენი და ყოველი განანათლენ ლოცვითა თქვენითა განანათლენ ყოველი ტყვეობასა შინა მყოფნი პატიმარნი და ყოველი უსამართლოდ დატყვევებულნი და სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი და ყოველი აქ მდგომარე ერი და მვედრებელი შენდამი ჰოი ყოვლად ქებულნო და პატივცემულო წმინდანო მოწამენო ღვთივდიდებულნო საკვირველებითა და ნიშებითა სასწაულითა შენთა განათლებულო და ტყვეთა მხსნელო წმინდაო გიორგი განკურნენ უძლურებანი ჩვენი გამოიხსენ განსაცდელისაგან ერი ჩვენი განარინე ზღვასა შინამავალნი მოაქციე ცოდვილნი და შეაწყნარე ქრისტესა ღმერთსა ყოველთა შემწყნარებელსა და ყოველნი მადიდებელი წმინდისა სახელისა შენისა ადიდნენ და აღამაღლენ სულითა და ხორცითა რაითა სასუფევლისა დიდებასა და დიდად შვენიერებასა ბრწყინვალებასა ღვთისასა ღირს ვიქმნეთ ყოველნი აქ მდგომარენი და ანგელოსთა თანა უგალობდეთ წმინდათა თანა ვადიდებდეთ და შენ თანა გვირგვინოსან ვაკურთხებდეთ შენსა გვირგვინოსან ყოფილსა მამასა და შენსა განმაძლიერებელსა ძესა და შენსა შორის მეტყველსა სულსა წმინდასა რომელსა ჩვენის ყოველი დიდება პატივი და თაყვანისცემა მამისა და ძისა და წმინდისა სულისა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ბრძინით ყოვლა წმინდა ღვთისმშობელო გვიხსენ ჩვენ უპატიოსნეს საქერობინთასა და აღმატებით უზესთა ესა სერაფინთასა განუხსნელად მშობელსა სიტყვის აღთისასა მხოლოდ საღვთისმშობელსა გალობით გადიდებდეთ დიდება შენ და ქრისტე ღმერთო სასვებაო ჩვენო დიდება შენ და დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. სახელითა უფლისათა უწმინდესო და უნეტარესო მეუფეო გვაკურთხენ. ქრისტემან ჭეშმარიტმა ღმერთმა ჩვენმან მეოხებითა ყოვლა წმინდათა 100,000 მოწამეთა და წმინდისა გიორგისათა ღირსთა და ღმერთშემოსნითა მამათა ჩვენთა და ყოველთა წმინდათა შეგვიწყალეს და გვიხსენ ჩვენ ვით არცა სახიერ არც და კაცმოყვარე უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. ამინ. შეგვიწყალოს, დაგვიცვას, დაგვიფაროს უფალმან ღმერთმან ჩვენმან, ჩვენთან არის ღმერთი. მადლობა ღმერთს, დღეს ჩვენ პირველად აღვასრულეთ აქ. პარაკლისი, მოწამეთა და წმინდისა დიდისა მოწამისა გიორგისა და ჩვენ ვართ ერი მოწამე, ჩვენ ხშირად ჯვარცმულ ვართ ქრისტეს გულისთვის, ხშირად ჯვარს გვაცვემდნენ სიმართლის გულისთვის, მაგრამ ჩვენ სიმართლეს არასოდეს არ ტოვებდით. დღეს ვინც აქ დგას, ვინც აქ ეწამება, ვინც აქ ცემეს, ვინც აქ დააპატიმრეს, ვინც დღეს ციხეშია, პატიმრები, რომლებიც უსამართლოდ არიან დაპატიმრებული, ისინი და ჩვენ ვართ იმ მოწამეთა შვილები, რომლებიც სიმართლის გულისთვის, ქრისტეს გულისთვის, სიწმინდის გულისთვის თავს დებდნენ, თავდადებულები იყვნენ ჩვენი ერის გმირი შვილები და მათი შვილები ვართ ჩვენ, რადგან ჩვენ მივყვებით იმ გზას, რომელი გზაც ჩვენ ქრისტემ მოგცა ოდესღაც და არასოდეს უარი არ გვითქვამს ქრისტესთვის, სიმართლისთვის, რომ გვეცხოვრა და რომ თუნდაც წამებულიყავით. ამიტომ დღეს 100,000 წმინდანის მოწამეობის დღე არის და ეს მნიშვნელოვანია. მე არ განმიზრახავს, რომ დღეს ყოფილიყო ეს მაინც და მაინც. მე ვიცოდი, რომ ხუთშაბათი იყო და ამიტომ თქვი, რომ ხუთშაბათს გქონდა პარაკლისები და დღეს ჩავატარებ მეთქი და მერე კალენდარში რომ ჩავიხედე, ყოფილა აი ეს დიდი დღე და ეს არ არის შემთხვევით, რადგან ჩვენ მივყვებით მათ კვალს და ყველა ვინც დღეს აქ მყოფ ხალხს აწამებს, ყველა ვინც ქართველებს დღეს უსამართლო ციხეში ყრის, ისინი ჯალალედინის შთამომავლები არიან, ისინი არ არიან ჩვენი დიდი წინაპრების შთამომავლები და ისინი არიან მტრის მხარეს, ისინი არიან ჩვენი მწამებლების მხარეს. როგორ შეიძლება რუსეთის მხარეს იყო იმ რუსეთისა, რომელიც უკრაინელ ბავშვებს ხოცავს, არ ინდობს არავის, არ გვინდობს ჩვენ 200 წელია და მეტი, სისხლში გვახრჩობს მუდმივად აღჩობდა სისხლში ჩვენს აჯანყებებს და მუდმივად გვაჩუმებდა ხან ტყვიით, ხან სისხლით და ჩვენ მაინც არ ვნებდებით. ამიტომ საქართველო არ დანებდება და არც უნდა დავნებდეთ არასოდეს. ამიტომ ჩვენ ვინც დღეს აქ ვდგევარ და ყველა ვინც მომხრე ამ პროტესტის და ყველა ვინც მოწინააღმდეგეა ჩვენი მოძალადე მთავრობის, ყველანი ვართ ჩვენ იმ გმირი მამების და იმ გმირი დედების შთამომავლები. კარგად თქვა პოეტმა, მწერალმა ქეთევან დედოფალმა თავისი დაფლეთილი ძუძუებით უფრო მეტი ვაჟკაცი აღუზარდა საქართველოს ვიდრე ნებისმიერმა დედამ. ამიტომ ჩვენ ვიცოდეთ, რომ ჩვენ წმინდანთა შვილები ვართ და მათ სისხლზე ვართ გაზრდილები, მათ სისხლი დაცხიეს იმისთვის, რომ ჩვენ დღეს თავისუფლები ყოფილიყავით და ჩვენ უნდა ვიდგეთ ამ თავისუფლების სადარაჯოზე. ამიტომ ყველა ვისაც გინდათ საქართველოს ერთიანობა, საქართველოს თავისუფლება, საქართველოს დამოუკიდებლობა, დღეს ყველა უნდა იდგეთ რუსთაველზე. ამიტომ ჩვენ ყოველ ხუთშაბათს ჩავატარებთ პარაკლისებს სხვადასხვა წმინდანის სახელზე. თუ დაემთხვა რომელიმე წმინდანის ხუთშაბათს, იმ წმინდანის სახელზე ჩავატარებთ და ყოველ ხუთშაბათს გელოდებით პარაკლისზე აქ რუსთაველზე და ეს გახდა ჩვენი თავისუფლების ამბიონი. აქ თავისუფალი ხალხი დგება თავისუფლების გულისთვის და ეს თავისუფლება არ დავკარგოთ. აი ეს დღე შემოგრჩა თავისუფალი, სადაც ჩვენ შეგვიძლია ერთად შევიკრიბოთ და თავისუფლებაზე ვისაუბროთ და ჩვენი ქვეყნის განთავისუფლებაზე ვიზრუნოთ. ღმერთი იყოს თქვენთან, წმინდა გიორგი შეგვეწიოს, მეოხი იყოს ჩვენი წინაშე ღვთისა და გაანთავისუფლოს ჩვენი ერი ბოროტისაგან. ჩვენ გიორგის სახელი ვქვია და გიორგი ჩვენთან არის მარადის. ამინ. ამინ. მადლობას გიხდით, რომ გვიყურებდით.